عن أبي موسى رضي الله عنه. აბუ მუსა, კმაყოფილი იყოს ალლაჰი მისგან, გადმოგვცემს عن النبي صلى الله عليه وسلم قال რომ ალლაჰის შუამავალმა صلى عليه وسلم თქვა: إن الله عز وجل يبسط يده بالليل. ჭეშმარიტად ალლაჰი საღამოობით ხელს გაშლის ლიეთუბე მუსი ენ-ნეჰარი, რათა მიიღოს მათი სინანული, ვინც დღისით ცოდვა ჩაიდინა. ვაიაბსუტუ იადაჰუ ბინ-ნეჰარი, და ხელს გაშლის დილდილაობით ლიეთუბე მუსი ელ-ლეილი, რათა მიიღოს მათი სინანული, ვინც ღამით ცოდვა ჩაიდინა. ჰატთა ტატლუ'უშ-შამსა მინ მაღრიბიჰა, და ეს მდგომარეობა იქამდე გაგრძელდება, ვიდრე მზე იმ ადგილიდან არ ამოვა, სადაც ჩავიდა. ანუ ქვეყნიერების დაქცევის დღემდე ეს ასე გაგრძელდება და ალლაჰის წინაშე სინანულის კარი ყოველთვის არის ღია, თუკი ცოდვის ჩამდენი ადამიანი გააცნობიერებს, რომ მან ჩაიდინა ცოდვა და სინანულს გამოხატავს ღვთის წინაშე, ის აუცილებლად იყაბულებს მის გულწრფელ სინანულს და მონანიება არასოდეს არ არის გვიან. ჰადისს გადმოგვცემს იმამი მუსლიმი თავის საჰიჰ ჰადისთა კრებულში.